თავის ტკივილი გულისრევა, ნუ რა ხებინება და რაც სიმპტომებია მოწამვლის. ისინი გაიგეს ბავშვებმა სახლში. გოგოები იყვნენ, დები. ორი ტყუპი და მეორე იყო 13-15 წლის. სუნი რო გაიგეს, გათიშეს გამათბობელი ღუმელი. Და ცუდათ იყვნენ, ამასობაში გააღეს კარებები აივნის, ორნი გავიდნენ. ცოტა უკეთესად გახდნენ ბითონ, მაგრამ მაინც გადმოვიყვანეთ, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა მაგით დატოვება. Და სინამდვილეში გაუარეს და ერთის მდგომარეობა. სამი პაციენტი იყო, შევაფასეთ და გადმოვიყვანეთ.